მოგესალმებით თქვენ უყურებთ გადაცემას ევროპის დაისი. დღეს ჩვენ გავაანალიზებთ Deep State-ის გეგმას, რომელიც ევრობიუროკრატიასთან ხმასშეწყობილი ცდილობდა საქართველოში 4 ოქტომბერს მოეწყო რევოლუცია, ხელისუფლების დამხობა, რომელიც რასაკვირველია კრახით დასრულდა. ვილაპარაკებთ ამის კონტექსტზე, წინაპირობებზე, მოსალოდნელ შედეგებზე და უშუალოდ იმ აქტორებზე, რომლებიც პირდაპირ თვირიბად იყვნენ ჩართული სახელმწიფო დამხობის საქმეში. და როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ეს იყო ბოლო 4 წელში მეხუთე რევოლუციის ცდელობა. ჩვენ ეს ყველაფერი დეტალურად გვახსოვს, იმიტომ რომ გარკვეულწილად მოვლენების ეპიცენტრში ვიყავით და ჩვენზე გადაიარა გარკვეულმა პროცესებმა და გვახსოვს რა როგორ მიმდინარეობდა რა. ეს ყველაფერი დაიწყო ეგრეთ წოდებული რუსული კანონის პერიოდში, სადაც ესე იგი 27 ქვეყნის ელჩმა და თელმა ამ ევრობიუროკრატიამ და კიდე საელჩოებმა და გარკვეულმა ადმინისტრაციებმა ერთმანეთ ხმასშეწყობილად ესე იგი ჭარბი რეალობა დახატეს და ვითომ ამით ქართული დემოკრატიის ბედი ეჭქვეშ დგებოდა და დაიწყეს ამაზე საუბარი, ანუ იმ კანონზე რაც თვითონ აქვთ. ესე იგი ჩვენ მოგვიდგნენ რომ თითქოს ჩვენ ვართ განუვითარებლები და მაიმუნები და ჩვენ ხელში იარაღი არ შეიძლება და მათ ხელში შეიძლება და ახლობთ ამ პრინციპით. 4 ოქტომბერი იყო კიდე განსხვავებული თარიღი გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, მანამდეც გვახსოვს პირდაპირ მოლოტოვის კოქტეილები გვახსოვს. მანამდე იყო ჩვეულებრივი, ამას ქვია კარგი სიტყვა ბესპრიცელი, ვაქხანალია, რასაც ესენი კატრულობდნენ. ჩვენ ინსტიტუციები იყო ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე, მაგრამ ჩვენ ვცდილობდით აი დისკურსულად ხალხში აი ეს იდეოლოგიური გადატეხვა მომხდარიყო ამის და მართლა მოხდა აი ეხა განსაკუთრებით ანუ მიხვდნენ რომ გარე ძალების მიერ დაფინანსებული არაფერი არ არის გულისხმობ იმას ცვლილებას და სხვა ქვეყნის საქმეებში ჩარევა ყოველთვის იმის ინტერესია და არა შენი ქვეყნიდან გამომდინარე და ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას არ შეიძლება რომ ესე გარედან უჩიჩხინო. გვახსოვს ჩვენ მოლოტოვის კოქტეილები გვახსოვს როგორ ესროთ კანოს ტრეინინგები ისინი სერბი ინსტრუქტორები მათ შორის ევროპული ინსტიტუციები აფინანსებდნენ ჩვეულებრივად იარაღის დაშლა აწყობა და ესენი ფრანკლინის კლუბი და რაც ხდებოდა მაგ პერიოდში. თუმცა ეხლა რა 4 ოქტომბერი იყო ბოლო თარიღი რომელიც შემოგთავაზეს იმათმა ეს იყო ნუ всё ან ეხა ან როგორც თვითონ ამბობდნენ ან კოცები იმარჯვებენ სამუდამოდ ხო და იდეოლოგიურადაც გადატყდნენ სახელმწიფო ინსტიტუტები არიან განსაკუთრებით მოწოდების სიმაღლეზე უგულისხმობ იმას რომ ვისაც კი პატარა ბრალი მიუძღვის აი ამ არეულობის და დესტაბილიზაციის გეგმაში ყველას აი პატარა წვლილის თუ გაქვს ისეთ საკადრესი და ისეთი მკაცრი პასუხი გაეცემა რომ მეტი არ შეიძლება და ეს ყველასთვის იქნება პრევენციული და ძალიან ისეთი მესიჯი რომ შენ ცოტა ჭკვიანად უნდა შენ გაიხსენე გამჭვირვალობის კანონს მოყოლილი ეს აბსურდული ქარიშხალი რომელიც მოაწყო ევრობიუროკრატიამ მე ცოტა უფრო ადრეც ჩავალ Deep State-ის ხელით ევრობიუროკრატიის მიერ აღსრულებულ ძალიან დიდ უსამართლობაში რომელიც ამ შემთხვევაში დიპლომატიური უსამართლობა იყო მხოლოდ ყველას გახსოვთ ალბათ ძალიან კარგად შარლ მიშელის დოკუმენტი სადაც წინაპირობა დაგვიყენეს კონკრეტული პროცენტის, რომელსაც თუ ვერ ავიხებდით, ამ შემთხვევაში ლეგიტიმაცია არ ექნებოდა ქართულოცნებას და ეს რას გვიყვება ქართულმა ხალხმა შეასრულა და მანდატი გადასცა ქართულოცნებას და ამის შემდეგ იყო უკვე ის გაძლიერებული რიტორიკა, რომელიც პირდაპირ იყო ანტისახელმწიფოებრივი სხვადასხვა ტიპის ბიუროკრატების მხრიდან, რომელიც კვინტესენციაც იყო გამჭვირვალობის კანონის აქციები და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩვენ რომ გამჭვირვალობის კანონი მივიღეთ და ეს კანონმდებლობა არსებობს. კიდევ ერთხელ გამორჩა, იმიტომ რომ წარმოიდგინე, რომ არ შეწყვეტილიყო ის აურაცხელი შავი ფულის შემოდინება, რომელიც ხმარდებოდა შემდეგ ამ რევოლუციურ პროცესს, ამ აქტივიზმის მომზადებას. მოლოტოვის კოქტეილის სროლა იყო ჩვეულებრივი კამპანიის ნაწილი, რომელსაც ევროკავშირის ლოგო ჰქონდა დაბრენდილი ზედ და რომელსაც ახალისებდა პაველ ჰერჩინსკით დაწყებული ყველაზე რიგითი ევროპარლამენტარით დამთავრებული.
გამჭვირვალობის კანონმა მათ შორის ითამაშა ძალიან დიდი როლი იმისთვის, რომ ხელისუფლების დამხობის იდეა და სცენარი ჩაიშალა. შენ აგრეთვე ისაუბრე გაძლიერებულ ინსტიტუტებზე, რომელიც ცალსახა არის, იმიტომ რომ თუნდაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური როგორი ეფექტურობითაც მუშაობს, ესეთი ალბათ ჩვენ არ გვახსოვს და არ გვინახავს, როგორ აღკვეთი ღონისძიებებით ჩატარდა, იქ ჰექსოგენის ამოღება იქნებოდა, შემდეგ ტყვია-წამალის დროულად განეიტრალება იქნებოდა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო საბოლოოდ მიდიოდა იქამდე, რომ 4 ოქტომბრის ეს გეგმა ყველა ვარიანტში თან ამას ადასტურებს არა მხოლოდ ჩვენი დაკვირვება და ანალიზი, ამას ადასტურებს თვითონ ის ადამიანები, ვინც ამ რევკომის წარმომადგენლობა იყო, ხო? ამ ღალატზე დაიწყეს საუბარი, რომ ვიღაცამ გვიღალატა, ვიღაცამ გასცა ჩვენი რეალური გეგმა, რომ ჩვენ ეს ტყვია-წამალი აღარ მოგვეწოდა, ჩვენ რო ვერ შევძელით იქ ზავადობრივ ვიღაც ისინი გამოყავთ კაცო თესეუს პროფესორები და იმათ ალაპარაკებენ რომ სისხლისგვრა არ ყოფილიყო მაშინ შევძლებდით რომ რაღაც მნიშვნელოვანი გარდატეხის შემოტანას ქვეყანაშიო. იცი რა არის აი პროცესები როგორ მზადდებოდა და ზოგადად როგორ იყო ჩვენ წარსულში რო გადავდივართ აი ეს არის ძალიან მაგარი იმიტომ რომ ბევრ ამას აჩვენებს ჩვენ ევრობიუროკრატია დასავლური გარკვეული ადმინისტრაციები და აი ეს deep state ჩვენ გვექცეოდა მართლა ამ სხვა სიტყვა არ ქვია ბესპრიძელი რა რასაც ჯერ მარტო აი შენ გაიხსენე შარლ მიშელის შეთანხმება სადაც დოკუმენტურად გაწერილი იყო თუ არ ვცდები 12 პუნქტი და 12-ვე პუნქტი იყო როგორიც როგორც უნდა პასუხს ისე მოგთხოვდნენ ანუ დეპოლარიზაცია მაგალითად ეს ვისი პრეროგატივაა ხო როგორ დეპოლარიზაცია მოდიოდნენ შენთან გეუნებოდნენ ბავშვებს ჭამგივარდებოდნენ მოლოტოვს გესროდნენ ამებს აკეთებდნენ და შენ რა უნდა გეკ ანუ ყველაფერის აბსოლუტურად იყო როგორც თვითონ მოუნდებოდათ ისე მოგთხოვდნენ გვექცეოდნენ სრულად არასწორად აი ჩაგრავდნენ რა ჩათვალეთ ეს არ აიტანა ქართველმა ქართული ხალხიც ზუსტად მიხვდა ამ ყველაფერს და კი ბატონო აი ის პერიოდი არ გახსოვს ბიჭო გავრილოვი ჩაჯდა სკამზეო და ქვეყანა უნდა გადავატრიალოთ ანუ გავრილოვი ჩაჯდა სკამზეო და ჩვენო ეხა ის უნდა შევქნათო რა ქვია პარლამენტში შევიჭრათ და რევოლუცია მოვახდინოთო და ზუსტად მაგას მიზეზე აღარ აინტერესებდათ უკვე აი ჩვეულებრივად პროსტა ეძებდნენ რაღაცაზე გავრილოვი ჩაჯდა სკამში კი და ანუ ეგ ზუსტად იმ პროცესის ნაწილია რომელზეც ბიზნესმენმა ისაუბრა 4 ოქტომბრის არჩევნების გამარჯვების სიტყვაში, როდესაც მან ახსენა, რომ ტანკზე ოკუპაციის განხორციელება დღევანდელ თანამედროვე სამყაროში ტანკზე მეტად ცნობიერების ოკუპაცია ხდება და ზუსტად ეგაა ცნობიერების ოკუპაციას როგორ ახდენს deep state თავის დასავლური მედიის ხელით რომელზეც პრემიერს განაცხადა რომ ხმაშეწყობილად ერთი და იგივეს იმეორებს აბსოლუტურად ყველა დიდი მეინსტრიმ დასავლური მედია ეს მედიები შენ როდესაც გეუბნებიან რომ ეს არის სწორი ქცევა და ამას უყურებ და აშკარად დანაშაულებრივი ქმედება არის როგეუბნებიან რომ ეს ადამიანი არის გმირი და აშკარად უყურებ და ამას დანაშაული აქვს ჩადენილი როგეუბნებიან რომ ეს არის პოლიტპატიმარი და უყურებ ამას რომ სისხლის სამართლის დამნაშავე არის ვიღაცა მე ამაზე იმიტომ რომ ეს სიტყვაზე BBC-ა სიტყვაზე CNN-დან მოდის მისთვის რო ავტორიტეტულია იმის გონებაში მე ეგждება რომ მე მგონი მე აქ შიგნით მატყუებენ ქართული გამოცემები თუ სპიკერები თუ ასე შემდეგ და რახან ეს თქვა ვიღაცა ჩემთვის ავტორიტეტმა წარმოსადეგმა ტიპმა ესე იგი შესაძლოა არის რომ ეს იყოს პროვინციაზე ეგ ზუსტად ცნობიერი ოკუპაციის ნაწილი რომელიც აგრეთვე არა ნაკლები საფრთხე არის და აგრეთვე გასანეიტრალებელი არის როგორც რაღაც პირდაპირი საფრთხეები როგორც იყო მაგალითად ჩვენი ომში ჩართვის შესახებ მოწოდებები და ეგ დაწოლა რომელსაც აგრეთვე გაუწევს სახელმწიფომ იმიტომ რომ სუვერენიტეტი გვაქვს ღმერთის წყალობით გაძლიერებული იმიტომ რომ შენ წარმოიდგინე ჩვენ რომ სუვერენობის ეგ მაგ სიმაღლეში და მაგდონეში არ მიგვეღწია რომელიც დღეს აქვს საქართველოს რა იქნებოდა თუნდაც 4 ოქტომბერს იმიტომ რომ ჩვენ პროცესების ვერც მართვას ვერ შევძლებთ როდესაც ამ მომენტამდე ჯერ კიდევ არავის არ დაუგმია ამ მთელი ევროპული ბიუროკრატიიდან ის რომ პრეზიდენტის სასახლეზე პირდაპირ შტურმი გამოცხადდა პირდაპირ ეთერში და პირდაპირ დამხობას უყურებდით ჩვენ ლაივში ამის შესახებ რომ არც ერთი ევრობიუროკრატი არ გამოსულა და არ უთქვია რომ კი აქ რაღაც ის კი არ დაშორ აქ რაღაც პრობლემური ნიუანსები არსებობს ანუ ეგეც კი არ თქმულა ანუ ჩვენ რო არ გქონდეს დღეს ძლიერ სუვერენიტეტი, ჩვენ რო არ ვიდგეთ მოწოდების სიმაღლეზე და მყარად ასე წელში გამართულები, ჩვენ მოგვიწევდა მე როგორც მაშინ შარლ მიშელის დოკუმენტზე, რაღაც დათმობებზე წასვლა და ეს იქნებოდა
რეალურად ისეთი წნეხი, რომელსაც ვეღარ გაუძლობდა ქართული სახელმწიფო და 4 ოქტომბრის გეგმა რო შესრულებულიყო, ჩვენ ბრუნდებოდით ზუსტად იმ წარსულში, რომელზეც ეს ლიბერალური პაბლიკ ვეუბნება, რომ დღეს არის ქართული ოცნების სახით საქართველოში. ჩვენ გვაბრუნებდნენ ქვის ხანაში 90-იანებში წარმოიდგინეთ დამხობილი ხელისუფლების პირობებში, სადაც ნაცები ბრუნდებიან, სამოქალაქო ჩათვალე რო იწყება პირდაპირ მნიშვნელობით და უკვე ქუჩაში მაშინ გადავდივართ იმაზე, რომ ძალმომრეობაზე ვინ ვის მოერევა რა. სადაც ანონსებდნენ, რომ უნდა გავაკეთოთ ნეპალი, არ ვიცი, ლიდერშიპს დავერიოთ და პროპაგანდისტებს და ყველას და ჩაუქოლოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, ხარო ჩვენი პასუხიც არ იქნება ის, რა ქვია, თავზე ხელის გადასმა, რომ ესენი არიან ჩვეულებრივი დივერსანტები და ესენი არიან ესე იგი სახელმწიფოს ის ნაწილი და ის რომელიც ამ ქვეყნის სტაბილურობას და ქვეყნის ნორმალურ რიტმს ხელს უშლის და გარედან მოხეული აგენტურა, რომელსაც ქვეყნის ინტერესები არ აინტერესებს, შიდა პულსით არ ზომავს ის აუკარგიანობას, მას დავალება აქვს მიღებული და დავალება დიდ დროში მდგომარეობს და დიდ კონტექსტში იმაში, რომ ჯერ ომში ჩავთვლილიყავით და ეხა კიდე ვუძუნდათ, რომ ესე იგი ბუფერი გახადონ საქართველოს, რითაც რუსეთს გააღიზიანებენ და ჩვენ გავიარეთ რა ეს პერიოდები და ნახეთ და ჩვენი გავიღეთ ყველაფერი. ეხა ამ ქვეყნის განვითარების დრო არის და ღვთისმადლით ყველას რაღაცა ჩვენთან სიმშვიდეა და გარეთ რა ხდება გაიხედონ ხო ჩვენ რეგიონში, ჩვენ მეზობელ ქვეყნებში რა პრობლემები არსებობს და ყველა რო ქვეყნები იმას ცეცხლის ზალშია გახვეული და ჩვენთან სიმშვიდეა და ეკონომიკური განვითარებაა როგორღაც ეს უნდა დავაფასოთ ჩვენ აუცილებლად რა შეიძლება უშუალოდ 4 ოქტომბერს და გარედან მოხვალ კიდე დღის წესრიგს ეგეც ძალიან საინტერესო პროცესი იყო როცა ევრობიუროკრატიამ ფაქტობრივად არაფერი არ თქვა ამ პროცესებზე და ეს ნიშნავდა იმას, რომ ირიბად დაასაპორტეს ირიბად თითქოს არა მხარი დაუჭირეს, იყო რიგი განცხადებების, რომლებიც უშუალოდ ამას ასაპორტებდნენ, ხო? აი პრემიერმა ისაუბრა ამ ყველაფერზე კარგად, ხო? რასაზე განსაკუთრებით იუკნევიჩიანი, ხო? რომელიც ჩართული იყო ფაქტობრივად ბარიკადებზე იდგა, ესე იგი რევოლუციის ავანგარდში იმყოფებოდა და IPP ხო, რომელმაც ანუ შევხვდები რამხელა შეურაცხყოფას რო თავი დავანებოთ, რამხელა დანაშაულთან გვაქვს საქმე? რა თქმა უნდა, ანუ ეს იყო პირდაპირ მაიდანის კოპირების მცდელობა, რომელიც რო არა სახელმწიფო ინსტიტუტების ესეთი მედეგი ქმედება რეალურად სადღაც გამოვიდოდა. მე შეიძლება ეს არ ყოფილიყო უშუალოდ 4 ოქტომბერი, ყოფილიყო 5 ოქტომბერი, მაგრამ რომ არა ამის წინასწარ აღკვეცი ღონისძიებები და ინსტიტუტები, ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც ასეთი მოძლიერებული არის, საბოლოო ჯამში ეს მაინც აღსრულდებოდა, იმიტომ რომ როგორც უკრაინაში ძალიან ბევრი ფულის, ძალიან ბევრი ტრენინგის, გააქტიურებული აქტივიზმის, ზუსტად მედიის ისეთი მხარდაჭერის, რომელიც ჩვენთან გააჩნია ამ პოზიციას, პირობებში შეძლეს უკრაინაში განახორციელებინათ, სადღაც ეგრეს კი არსებობდა რასაკვირველია ჩვენთანაც და ის ადამიანები, ვინც ეხლა ამბობენ, რომ აი მე იქ უბრალოდ ვიყავი გასული, კი რასაკვირველია, იმიტომ ამბობენ, რომ უკვე ჩაფლავებული პროცესის მონაწილეები არიან. ანუ ეგენი ეხლა არიან ჩვეულებრივ ლუზერები, რომელსაც არ გამოუვიდათ ხელისუფლების დამხობა, თორე ხელისუფლების დამხობა გამოსვლოდათ მაგათ ყველა ის ადამიანი, ვინც დღეს უკან იხევს და ამბობს, რომ არა მე არ ვამბობდი, რომ 4-ში დავიწყებთ, 4-ში დავამთავრებთ, არა მე იქ უბრალოდ მშვიდობიანად ვიყავი მისული, მაყურებლად ვიყავი მისული და უშუალოდ აღსრულებელი არ ყოფილა, ის ადამიანები პირველი იქნებოდნენ, ვინც წინა ფლანგზე გამოდგებოდნენ და იტყვნენ, რომ გმირი მე ვარ მე ეს პროცესები მე მომმართე და მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი, ვინც ამას გვერდში დაუდექი და ზუსტად ეგ ადამიანები იქნებოდნენ, ვინც მე ხეებზე გააკრავდა ხალხს, ვინც მათთვის მიუღებელი იყო პოლიტიკურად და პირდაპირ ისინი იქნებოდა, კაცო, ლინჩის ესეთი გასამართლებები მათ ხელში მე, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვუყურებთ რიტორიკის დონეზე, რომ 100-ია. ჩვენ ეს ხო ისეთ ბრალდება არა, რომელიც აი დაშვების დონეზე ბრალდება არა. ანუ ეს ადამიანები გვეუბნებიან, რომ მათთვის ძალაუფლების ხელში ჩაგდება, ნიშნავს იმას, რომ ყველა მათთვის მიუღებელი პოლიტიკური შეხედულების ადამიანი პირდაპირ ნიშნით საუკეთესო შემთხვევაში მიდის ციხეში და უარეს შემთხვევაში მათი ფიზიკური ლიკვიდაცია ხდება. ანუ ქუჩაში უნდა ლინჩის წესით გაუსწორდეთ.
შესაბამისად ეს 4 ოქტომბერი ასეთი კომიკური გამოდგა თლად ეგრე კომიკურად ზარა რეალურად საქმე და ეგრე მარტო მხოლოდ მაგ პრიზმაში არ არის ეს განსახილველი რა. სიგიჟის მასშტაბი და დონე იქაც განისაზღვრება რომ ამბობდნენ რომ ხობე არ იყო ძლიერიო და შესაბამისად ამან პროვოკაცია მოახდინა და ისინი ბიჭო ხვდები უბრალოდ როგორ აუპატიურებენ საღაზრს, როგორ ეპყრობიან ადამიანების ცნობიერებას. ეს არის მართლა მეტასტაზი ჩვენი საზოგადოების, რომელიც აი საჯარო დისკურსს, საჯარო ზოგადად სივრცეს აი აუპატიურებენ რა ჩვეულებრივად. ამდენი ხნის განმავლობაში ეს მანიაკები, ეს დავალებით მოქმედი ადამიანები და არ ვიცი, აი რა შედეგიც მე მიიღეს, ეხა იყვნენ და გაიხარონ. იმიტომ რომ სხვა მათი სურვილი, ანუ ნახე, მან რა ვქნა, თაგვმა თხარაო, კატა გამოთხარაო რა, ზუსტად ეგ მოხდა ეხა რა დღეშიც ეგენი არიან, როგორც ჩაყარეს თავიანთი ესე იგი მხარდამჭერები, როგორც ევროპულმა და ევროპელებმა მათ შორის, ევროპულმა ბიუროკრატიამ ამ ბოლო 4 წელიწადში ჩვენთან რაც გააკეთა, როგორი დისკრედიტაციაც მოახდინა საკუთარი თქვათ სივრცის და საკუთარი ასე ვთქვათ პოლიტიკური ერთობის და პოლიტიკური ნაწილის ხო სხვა ვერ მოახდენდა რა, როდესაც რატო ეგონათ რომ ესტონელი და ლიეტუელი და აი მართლა ლატვიელი ბიუროკრატი კორუმპირებული თუ შიგიმანტას პავილიონასი ვეტყვის რომ აი გადადექით მთავრობა და თქვენ პრორუსულები ხართ რაღაცას მობოდავს იქ 2000 евро რო დაუმატეს ტიპს რატო ეგონათ რომ ჩვენ ქართული ხალხი მე ამაზე ავღელდებოდ და აი ნახე ევროპა ჩვენ გვერდჩის და აბა დავა ჯო ვილსონმა მოგვიწოდა ჩვენ რომ საქართველოს დავიცვათ აი რატო ეგონათ ეგ ვერ გავიგე რა ხონუ ან მათ შორის ინტელექტის ფლანგზეც ძალიან რთულად არის საქმე მაგრამ თავარი ისაა რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ან პირდაპირ აგენტურაზე ან ისეთი ცნობიერებით კორუმპირებულ ადამიანებზე, რომელთა ცნობიერებას განხორციელდა ზუსტად ის ოკუპაცია, რომელზეც ბიზნესმენ შუმაც ისაუბრა თავის სიტყვაში. შესაბამისად, ამ ადამიანებისთვის ეს ქმედება არის ქმედება თუ პირდაპირ აგენტი არის იმისთვის, რომ დივიდენდი მიიღოს, მაგრამ ვინც გონებით მართლა მოწამლული არის, იმას მართლა დაიჯერა, რომ ეხა ჩვენ ქვეყნის გადარჩენის გზაზე გვჭირდება ბაჩო ახალაიას და პაატა ბურჭულაძე შემოსავებული გეგმა და იმას რა ქვია, ზოდელავას და ესეთი მანიაკალური პერვერტი ცნობიერების ხალხის და მოbrunება ხელისუფლებაში და ეს იქნება ჩვენი დასავლური იმას გზის სწორი გაგრძელება და აი იმას აი თუნდაც აი აკაცუკები ხო დაერქვათ იმათ რა და რატო დაერქვა აკაცუკები თავის თვითონმა გამოვიდნენ და ამ გმირების ჩამონათვალში სადაც იყო ნახსენები მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია გამოაწვინეს ეს ანუ ადამიანები რომლებიც თვლიან რომ მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას იდეალები არის მნიშვნელოვანი ამასთან თვლიან რომ ქვეყანას სუვერენიტეტი არ უნდა გააჩნდეს უნდა იმართებოდეს გარედან რა დავალებასაც მიიღებს ევროპარლამენტარი იქნება ევროკომისიის წევრი იქნება სხვა ქვეყნის საგარეო მინისტრი იქნება თუ აქ აკრედიტებული ელჩი იქნება ის თუ რაღაცაზე გაგვიბრაზდება ჩვენ უნდა შემოვატრიალოთ ყველანაირ საშინაო საგარეო პოლიტიკა და უნდა დავყვეთ და დავმორჩილოთ ბოლომდე იმის ნარატივს და ეს არის ზვიად გამსხურდიას მერაბ კოსტავას გზა. ის შორის შენ კარგი რამე თქვი მან რამოდენიმე ვთქვათ გამოსვან სლოგანურ დონეზე აი რამოდენიმე ფრაზა არის ხატმწერი მთელი ამ აჯაფსანდალის და მთელი ამ ესე იგი პროტესტის იდეოლოგიის გასაგებად. პირველი არის ალბათ ის ბურჯანაძე, რომელიც იყო იმის რა ქვია სახალხო დამცველის აპარატში ნინოლომჯარიასთან რომელმაც ხო ევროპამ რო გითხრას რომ ცალფეხზე იდექით ორი კვირაო უნდა ვიდგეთო აი ეს არის მონობის და თვითკოლონიალიზმის აი შენ თვითონ რო ახდენ შენ კოლონიალიზმს რო აი ჩვენ მონები ვართ თეთრი დამპყრობელი კოლონიზატორი მოვიდა და რაც ხდებოდა რა იმაში ხო სამხრეთ ამერიკაში განსაკუთრებით კოლონიალიზმის პერიოდში ზუსტად ეგ პრინციპია და მეორე არის ეგეც სხვათა შორის აკაცუკი ანუ მერაბ კოსტავა დგას ჩვენთან ერთად და აკაცუკიო და სასაცილო აი ამ იდეოლოგიური რაღაცა აჯაფსანდალის შექმნა აი ესე ხედავენ რა სამყაროს ესეთი წარმოდგენა აქვთ მათ და აი ზუსტად ეს უნდათ რომ საქართველოს ყოფილიყო ესე იგი თანაარსეობა მერაბ კოსტავა და აკაცუკი ერთ აქციაზე
ჯერ სულ რო იდეოლოგიურად ეთანხმებოდნენ რამე მხრივ ერთმანეთს, სხვადასხვა სივრცის ნაწილია და ცოტა ყურს არასწორად ხვდება. რა მე ორი კვირა რო ცალფეხზე იდექიო და ამას რო სიამაყით ამბობ, რომ ამას თუ გვეტყვიან, ჩვენ აბა სხვა რა გზა გვაქვს რო არ გავაკეთოთ. აი ცნობიერების ოკუპაციის ნაწილი არის ზუსტად კიდევ ის, რომ თანამედროვე გმირების შექმნის მცდელობა, აი მარტივად დასკურებ ხო ვის არქმევენ დღეს გმირებს, როგორც შიდა აგენტურა, ისე გარეთ დამორჩილებული მედიები. ლაზარეთი დაიწყე, მზია ამაღლობელია გმირი, ლაზარე გრიგორიადისი არის გმირი, პაატა ბურჭულაძე არის გმირი, ლევანა ხაბეიშვილი არის გმირი, ნიკა გვარამია, სინდისის პატიმრები დაერქვა იმ ადამიანებს, ვინც სისხლის სამართლის დანაშაულები ჩაიდინეს, ამაზე გვეუბნებიან, რომ არის გმირი და თან პარალელურად გვეუბნებიან, რომ ერეკლე მეორე სამ მოღალატედ არ გამოცხადდება, იქამდე ამ ქვეყანაში მორალი ვერ გასწორდება და საქართველოს წელში ვერ გაიბართება. გმირებს ვისაც ეძახიან ჯერ არ ვიცი, ლაზარე იყო გმირი, რომელიც გამოვიდა ციხიდან და იცი რა ციხეში ცოტა მუსიკა რო არ იყო ეგ არ მომწონდაო, ჩიტებს ვაწვალებდიო და ტენდერი ქონდა მოგებული რომელიღაც მაღაზიას და იქიდან აი საჭმელი ისე არ მომწონდაო და ლაზარე არის გმირი, რომელიც არ ვიცი ჩვენი კულტურული სივრცის ყველაზე ამოვარდნილი რამე და არაფერ შუაში არ არის გმირობასთან. გმირს ეძახიან ნიკა გვარამიას, რომელიც პოლიციამ რო დაიჭირა და მიყავდათ გული წაუვიდა შიშისგან ან წაიყო ანაძალით და გაითამაშა, არც ერთი არ არის კაი მაკედან, რომელიც იყო ხაბეიშვილი, რომელსაც მართლა ერთი უჯრედი აქვს, პაატა ბურჭულაძე, რომელიც ხაბეიშვილის დონის ინტელექტუალურ манипуляციის უნარი აქვს ნამდვილად, იმიტომ რომ დაადებილეს და დააგოიმეს ყველაფერში და მზია ამაღლობელი, რომელიც რა ვიცი, აი მაშინ, როცა ესენი ეხა უკვე შიში ამოძრავებთ. ხვდებია, რომ სახელმწიფო ინსტიტუტებთან ეს თამაში არ შეიძლება რა. ჩვენ გვახსოვს ის პერიოდები, როგორ უდიერად ეპყრობოდნენ სახელმწიფო ინსტიტუტებს, როგორ უდიერად ეპყრობოდნენ სპეცრაზმელებს, როგორ ილანძღებოდნენ, როგორ რა რეებს კადრულობდნენ. შესაბამისად მიიღეს კიდეც რა და ეხა უკვე ეს შიშის ფაქტორი მოქმედებს, მაგაც სხვა ენა არ ესმით და მანამდე აი გვახსოვს მზია ამაღლობელმა ხა ამოიღო პირდაპირ და გაარტყა ესე ხო და პოლიტპატიმარია აბა რა სინდის მაგაზე ქართული უსმენების კომუნიკაციის ხელმძღვანელმა რო ისაუბრა ამაზე, იქაც ეგ იყო აღნიშნული ზუსტად, რომ როდესაც მსგავსი ქმედება ხდება, ეგ სახელმწიფოსთვის გარტყმული სილა და ამაზე რომ ეს გმირობა არის, ეგ ხდის განსაკუთრებულად ამორალურს მაგ ტიპის მხარდაჭერას, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ იქ რაღაც ჯილდო მიცეს როგორც გმირს და ხან რომელიღაც მაშინ დასავლურ მედიაში წერენ, რომ აგერ წამებული სინთეზის პატიმარი არის და ხან აქ შიგნით რო ეძახიან იგივეს. და ეგ თან სხვათა შორის ხო იცი ამერიკელებმა თქვეს, რომ პოლიციელზე ხელის გარტყმა, სახელმწიფოზე ხელის გარტყმა არისო რა. პოლიციელზე სროლა ამერიკულ სტანდარტის რომ მივუდგეთ შენ ძალიან კარგად გახსოვს სულ რამდენიმე თვის წინ ამერიკის ლოს-ანჯელესის პოლიციის უფროსი ამბობს რომ თუ თქვენ ჩვენ პოლიციელებს ხელს გაარტყავთ ჯერ ჩვენი ძაღლები დაგლეჯენ მერე ჩვენ გესვრით და დაგიჭერთ თუ თქვენ ან რამეს ესვრით პოლიციელს ან რაღაცას იზავთ თქვენ ოჯახის წევრებს შევატყობინებთ სად აკრიფონ თქვენი ნაწილები თუ თქვენ გზას გადაუკეტავთ, გადაგივლიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჯერ საავადმყოფოში მოხვდებით, მერე პოლიციაში და ხო, ერთი ის კიდე ბაბსში რო ძალიან დიდი ქარიშხალი მოყვა და შემდეგ ეს Deep State-ის აგენტი გერბადის ელჩი გამოეხმაურა კიდე მაგას, როდესაც პრემიერმა ახსენა, რომ გებელსისეული პროპაგანდა დააბრუნეს, Deep State-მა დააბრუნა შუაგულ ევროპაში. და რა არის ამაში ან ლოგიკური ან არარაციონალური ან მით უმეტეს ბრალდებითი და შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ ჩვენ ვუყურებთ შავზე თეთრის დაძახებას, უსამართლობაზე სამართლიანობის დაძახებას, დამნაშავეზე გმირის დარქმევას და ამის და მან ერთი უმნიშვნელოვანეს ფაქტორი გვავიწყდება, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის გებელსისეული.
დეჰუმანიზაცია საზოგადოების, ანუ რას ნიშნავს? ჩვენ, ვინც საქართველოს მოსახლეობა, ვინც მხარს არ უჭერს ამ ნაცებს და რადიკალურ ოპოზიციას, ეგენი არ არიან ადამიანები და მათზე ყველაფერი შეიძლება განხორციელდეს. მაგიტო არის. შენ შეგიძლია ხელით გაარტყა, ხელნაკეთი იარაღების პიროტექნიკა ესროლო, მოლოტოვები ესროლო, ყველაფერი შეგიძლია რაც გინდა პირად ცხოვრებაზე ილაბ, ვაფშე ყველაფერი, რაც სტანდარტებში ადამიანის უფლებების სტანდარტებში არ ჯდება, ყველაფერი. იმიტომ რომ ესენი ადამიანები არ არიან და ამათზე შეიძლება. აი ეს არის რა, ეს გებელსის წეული დეჰუმანიზაციის საკითხი. და კი ჩვეულებრივი შავზე თეთრის დამტკიცება, გასაღებენ თავისუფალ სიტყვად ვითომ ამას, ყველაფერზე გიმტკიცებენ შავზე თეთრს, ხო? 4 ოქტომბერი რეალურად ლოკალურად გარდამტეხით არ გამოდგა, ეგ ფაქტი არის უკვე. იმედი არის თვითონ deep state-ისთვისაც რაღაც მაინც შეიცვლება ჩვენდამი მათ აღქმაში, იმიტომ რომ რამდენი წელი უნდა დაუჭირონ მხარი და რამდენი წელი უნდა აფინანსონ და ატრენინგონ და ყველანაირი ხელშეწყობა მისცენ ამ ჩვენს მოღალატეობრივ ოპოზიციას, სანამ ბოლომდე არ დარწმუნდებიან, რომ მათი ხელით ვერც რევოლუცია ვერ მოხდება, რომ მათ საერთოდ არანაირი სახალხო ლეგიტიმაცია არ გააჩნიათ, რომ რეალურად ისინი ვეარასოდეს ვეღარ დაბრუნდებიან ხელისუფლებაში, სანამ არსებობს ქართული ოსმალო, სანამ არსებობს ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი და სანამ არსებობს ჩვენ ქვეყანაში ის სუვერენიტეტი და სუვერენიტეტის ის დონე, რომელიც დღეს აქვს ჩვენ ქვეყანას. შესაბამისად, იმედი არის რაღაც მომენტში ან თავს დაგვანებენ, ან უკვე ისევ დიპლომატიურ ნაწილზე გადმოვლენ ურთიერთობის და არ იქნება ეს მუდმივად რევოლუციის წამახალისებელი აქტივობები და ისეთი ხალხის მხარდაჭერა, რომელიც პირდაპირ არის ძალადობაში ჩართული. მადლობა ყურადღებისთვის, დღეისათვის სულ ეს იყო. 4 ოქტომბერი რეალურად აღმოჩნდა თარიღი, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გარდატეხა და შეცვალა ქართულ გარკვეულწილად და პოლიტიკურ ცნობიერებაში. სახელმწიფო ინსტიტუტები ძალიან ძლიერები გამოჩნდნენ, აკაცუკებმა ნახეს და ხალხმაც დაინახა, რომ არც არაფრის გამკეთებლები არიან, მაგრამ ეს არის დივერსიული ძალა, რომელიც ყოველ წამს მიდის რევოლუციაზე და შესაბამისად ალბათ ის შეცვალა 4 ოქტომბერმა მიუხედავად ევრობიუროკრატების მხარდაჭერისა და გარედან, ესე იგი შიდა რევოლუციური პროცესების მხარდაჭერისა, ეს წარმოუდგენელი რამე, ალბათ კიდე ის შეცვალა, რომ ამ ქვეყანაში რევოლუციის მცდელობა ძალიან ცოტას დოექნება აწირა, იმიტომ რომ უკვე ნახეს ყველამ, რომ ამასთან თამაში არ შეიძლება. დღეს ამ დღემში ვთქვით, კარგად ვზანდებოდეთ.